Telekompania Borjomim, Telitlis Ganmalobashi, Aktiurat Ashukebda, in problemeps Romlis in Ashet Socialura Dautsveli Ojahebitkanan. Chonisuruli Horom, Ahalit Eli Gaguela Mazebina, im Adamian Ebisatuis, Romlebit Chunstahmare Basach Iroben. Tunsa Santoharot, Borjomshi, Aseti Ojahebis, Ritzuisak Maud Magalia, Amiton Bunebrivia, Olas Monahuleba Chuan Vershot Zelit. Dressum Opebich of Bishevshi, Radgan Gengashule, Bis Socialura Dautsol, Hutsuliano Jashi Sahal, Slogans Obashokunat. Сахалцло ნაძვის ხეგენგაშვილების ოჯახთან ერთად მორთეთ. განსაკუთრებით საბა და გიორგი აქტიურობდნენ. გიორგი მგვითხრა რომ თოვლის ბაბუას ნაძვის ხის მოტანა სთხოვა. საბას სურვილი კი გემრიელი კამპეტები იყო. რადგან მათი ოცნებები ახალწლამდე ასრულდა, პატარებმა თოვლის ბაბუასთან მოკითხვა დაგვაპარეს და რამოდენიმე ლექსიც გვითხრეს. Ქოჩიანი კამპეტები ოქროს თევზი თუ ჩურჩხელა ერთმანეთში არეული ბედნიერება, როცა შეგიძლია ვიღაცას მიანიჭოს სიხარული და განსაკუთრებით თუ შეგიძლია ბავშვები გაახარო. ძალიან გვინდა რომ ახალ წელს ყველა სადღესასწაულო განწყობით შეხვდეს. გენგაშვილების ოჯახში სამი პატარა იზრდება. დასაქმებული არ არის ოჯახის არც ერთი წევრი. შესაბამისად არ აქვთ შემოსავალი. მათი ოჯახი მხოლოდ სოციალური დახმარებით არსებობს. ცხოვრობენ გაუსაძლის საყოფაცხოვრებო პირობებში. ერთადერთი ტექნიკა, რაც მათ სახლში ვნახეთ, ჩავთეთრი ტელევიზორია, რომელიც სწორედ წინას ახალწლოდ გაუფუჭდათ. ბავშვებს არ აქვთ თბილი ტანსაცმელი. კვების რაციონში აუცილებელი პროდუქტების არარსებობის გამო პატარები ხშირად ავადმყოფობენ. მათ მხოლოდ სახლი გააჩნიათ, რომლის სახურავიც იმდენად არის დაზიანებული, რომ წვიმის დროს ყველა ოთახი სვლდება. პატარა საბა მანდარინი პირველად ჩვენი მისვლის შემდეგ გასინჯა. სიტმოსიხარული აგა თქვენმა მოიტანეთ. აგზა დიდ მადლობას მოგიხდით. ერთი ეს სახლის პრობლემა მაქვს და ეგ მინდა რომ ეგრე ყურადღება მომაქცეს. რომ ეს სახურავი ეს პრობლემა მაქვს რა. როგორც გარეთვის ესე ოჯახში. წესო ძალიან გვესია მოვარდო მომბრძანეთ თქვენ და მოგვიტანეთ ბედნიერი ახალი წელი და საჩუქრებით მოხვედით. ჩვენ ვამაყობთ, რომ ახალი წელი გენგაშვილების ოჯახს დღესასწაულად უქციეთ. იმისათვის, რომ ადამიანებს დახმარების ხელი გავუწოდოთ, მხოლოდ მონდომებაა საჭირო. მათ ყველაზე მეტად ჩვენი სითბო და მხარდაჭერა სჭირდებათ.